რა ხდება ახლა თქვენს შორის? ურთიერთობაში ახლა დომინირებს გონივრული, ცივი და პრაქტიკული ენერგია. ერთი მხარე ცდილობს ემოციები აკონტროლოს, იდგეს სტაბილურად და არ იჩქაროს. ეს არის მდგომარეობა. მდგავარ მყარად, მაგრამ გულს ბოლომდე არ ვხსნი. შიგნით კი მიმდინარეობს შიდა დაძაბულობა და კონფლიქტი. ეს შეიძლება იყოს ინტერესების დაპირისპირება, ეგოს ბრძოლა, გარედან თითქოს ყველაფერი მშვიდია, მაგრამ ენერგიულად ერთმანეთთან ჭიდილია. მიუხედავად ყველაფრისა, ურთიერთობაში ჯერ კიდევ არის გრძნობა, მიზიდულობა, მზრუნველობა. კავშირი ცოცხალია და თბილია, არის სურვილი სიახლოვის და სიყვარულის. რა იქნება თქვენს ურთიერთობაში ახლო მომავალში? ურთიერთგაგება. ციკლი დასრულდება და დაიწყება უფრო მაღალი ეტაპი ურთიერთობაში. ეს არის ურთიერთობა, რომელსაც შეუძლია სერიოზულ, ჩამოყალიბებულ ფორმამდე მისვლა. ერთი მხარე იღებს ლიდერის როლს და ამყარებს წესრიგს. იქნება უცაბედი საუბარი ან ქმედება, რომელიც ძველ სტრუქტურას დაანგრევს. შეიძლება სიმართლე, რომელიც უკვე აღარ დაიმალება. ეს აუცილებელი ცვლილებაა. მიუხედავად სირთულეებისა, იქნება გამარჯვება და გამყარება ურთიერთობის. ანუ საბოლოოდ ურთიერთობა გადადის მყარ მდგომარეობაში. იქნება სიმართლის გამხელა, ემოციური აფეთქება, მაგრამ ამის შემდეგ სტაბილურობა, გამარჯვება და ურთიერთობის უკვე ახალი მაღალი დონე.